Ეს გენერალური მდივანი მანამდე კრწანისის სასწავლო ცენტრში იმყოფებოდა, სადაც ის მრავალ ეროვნული სწავლების პროცესს გაეცნო და ქართულ სამხედროებსაც შეხვდა. იან სტოლტენბერგი თბილისში სწორედ ნატო საქართველოს ერთობლივი სწავლების ფარგლებში იმყოფება. გენერალურმა მდივანმა ქართულ ჯარისკაცებს კიდევ ერთხელ მადლობა გადაუხადა საერთაშორისო სამხედრო მისიებში შეტანილი წვლილისთვის. ქეთა ციცქიშვილი დეტალებით. ნატოს გენერალური მდივანი კრწანისის სასწავლო ცენტრში დაახლოებით ორი საათის განმავლობაში იმყოფებოდა. მან მოინახულა სწავლების კონტროლის ცენტრი და ასევე შეხვდა დაჭრილ და დაშავებულ ჯარისკაცებს, რომლებთან საუბრისასაც სტოლტენბერგმა აღნიშნა და ისაუბრა ქართველი სამხედროების ღვაწლზე ავღანეთში ყოფნის დროს. მან ასევე დიდი მადლობა გადაუხადა სამხედროებს ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლაში შეტანილი წვლილისთვის. ნატოს გენერალური მდივანი საქართველოში ნატო საქართველო სწავლება 2019 ფარგლებში ჩამოვიდა და სწორედ ამ სწავლების მნიშვნელობაზე ისაუბრა თავდაცვის მინისტრმა, რომელიც კრწანისის სასწავლო ცენტრში იმყოფებოდა. ასევე ლევან იზორიამ ხაზი გაუსვა იმას, რომ ეს არის პირველი სწავლება, რომლის დაგეგმასაც და აღსრულებასაც სრულად ხელმძღვანელობს ქართული მხარე. ამ სწავლების მიზანია საქართველოს ალიანსის და პარტნიორი ქვეყნების სამხედრო ძალების ურთიერთავსებადობის ამაღლება და ასევე საქართველოს თავდაცვის ძალების კონტროლის მექანიზმის გაძლიერება. ეს არის სწავლება, ნატო საქართველოს სწავლება, რომელიც მეორედ ტარდება უკვე საქართველოში. თქვენი სამსახური უაღრესად მნიშვნელოვანია ქვეყნის უსაფრთხოების დაცვისთვის. თქვენ ებრძოდით ტერორიზმს. ჩვენი მიზანი ავღანეთში ბრძოლისა არის ის, რომ დავწმუნდეთ, რომ ეს ქვეყანა არასდროს გახდება ტერორიზმის ბუდე. ძალიან დიდი მადლობა სამშვიდობო მისიაში შეტანილი წვლილისთვის. ჩვენ მივახციეთ იმას, რომ ავღანეთი აღარ არის თავშესაფარი ალ-ქაიდასთვის. აღიარა ბატონმა გენერალურმა მდივანმა დღეს გესმოდა თქვენ ყველას, რომ ძალიან შთამბეჭდავი რეფორმები განხორციელდა თავდაცვის უწყების ფარგლებში. განსაკუთრებით ხაზი გაუსვა იმას, რომ ჩვენ შევძელით ბოლო ორი წლის განმავლობაში თავდაცვის ბიუჯეტიდან 20% მიგვემართა ძირითადი შეიარაღების შესყიდვებისთვის და აღნიშნა ინტენსივობა და მაღალი დინამიკა და მასშტაბურობა ერთობლივი სწავლებებისა, რომელიც ამ წლების განმავლობაში ერთად ჩავატარეთ და რომელსაც ასევე ექნება მომავალშიც მხარი საფუძველი კიდე უფრო ნატოსთან დაახლოების ჩვენი ქვეყნისა, რაც იქნება იმ პრინციპის რეალიზება, რასაც ქვია მეტი ნატო საქართველოს. ეს არის სწავლების სერიის მეორე ეტაპი, რომელიც ტარდება საქართველოში, სადაც საქართველოს როგორც ჩამტარებელის, ასევე სწავლების დირექტორის როლი აკისრია, რაც პირველი შემთხვევა არის ნატოსთვის, რომ არა ნატოს ქვეყანა ასრულებს ამ ორივე როლს ერთიანად. სწავლების სცენარი არის შექმნილი, ის არ არის რომელიმე კონკრეტულ ქვეყანაზე ორიენტირებული, ის მიმდინარეობს კრიზისის მართვის ოპერაციის კვალდაკვალ. სწავლება ჩატარდება ორი კვირის განმავლობაში, მასში მონაწილეობს 24 ქვეყანა, პარტნიორი და ნატოს წევრი და სწავლების დასასრული იქნება 29 მარტს ამ თვის ბოლოს. მსგავსი სწავლება საქართველოში პირველად 2016 წელს ჩატარდა, ეს არის მეორე სწავლება, თუმცა ეს არის უფრო ფართომასშტაბიანი, რადგან მაშინ ამ სწავლებაში მონაწილეობას 15 ქვეყანა იღებდა, ახლა კი მონაწილეობას 24 ქვეყნის 350 ჯარისკაცი და სამოქალაქო პირი იღებს.